საპროტესტო აქცია ხელვაჩაურში მუნიციპალიტეტის მკვიდრები დღეს გამგეობის შენობის წინ სიმბოლურად სასოფლო სამეურნეო დანიშნულების იარაღით შეიკრიბნენ და მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტა მოითხოვეს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ პროკურატურა მათთვის იმ ტერიტორიების ჩამორთმევას მოითხოვს, რომელიც მათ მამაპაპისგან ერგოთ. მოქალაქეების პრეტენზიები დღეს ხელვაჩაურის გამგებელმა ნადიმ ვარშანიძემ მოისმინა და განაცხადა, რომ კანონის წინაშე ყველა თანაბარი უფლებით სარგებლობს და აუცილებელია ადგილობრივები გამოძიების შედეგებს დაელოდონ. თაღლითურად გაფორმების მუხლები გვაქვს დაყენებული 72 ადამიანს, რომელიც ძველი მამაპაპური მიწები გაიფორმენ. დღეს ამ მამაპაპურ მიწებს ხალხის გაფორმებულებს ართმევენ და სისხლის სამართლის აქ შეჩერდეს სისხლის სამართლის დევნა, ხალხს დაუკანონდეს თავიანთი მიწები, მამაპაპური მიწები და ეცეს კომპენსაცია. არსებობს ქვეყანაში სასამართლო, არსებობს კანონი, კანონი ყველასათვის უზენაესია. დაველოდოთ სასამართლოს დადგენილებას, სასამართლოს დადგენილების შემდეგ ავიღებთ იმ ასე ვთქვათ კურს, რითაც ჩვენ გავაკეთებთ ობიექტურ რეალურ შეფასებას. კანონი ყველასაც უნდა იყოს უზენაესი.